მოგესალმებით, დავით ბალხამიშვილი, მასაჟთა სამკურნალო კულტურის სპეციალისტი და მანუალური თერაპევტი. ამ ლექციაში მინდა ვისაუბრო კვადრატულ კუნთზე, რომლის არეში წარმოქმნილი ტკივილები ხშირად ერევა თხორმე ხერხემლიდან გამომდინარე ტკივილებში, როგორც არის თქვა თიაქარი ან საჯდომი ნერვის სანთება, ამ ცხლის კუნთის სინდრომი და მკურნალობა მიდის არასწორი მიმართულებით და შედეგი ხოლმე არ არის. ჯერ ავხსნი ანატომიურად. ანატომიურად კვადრატული კუნთი მდებარეობს ქვედა ნაწილში ემაგრება თეზოსოალს, ზედა ნაწილში მეთორმეტე მალას და ხერხემლის მიმართულებით გვერდით ირიბ მორჩებს. და ხშირად წელის არეში წარმოქმნილი ტკივილები პროცენტულად მაინც ამ კვადრატული კუნთიდან მომდინარეობს. და ტკივილის მიზეზი არის ეგრეთ წოდებული ტრიგერული წერტილები. სიტყვა ტრიგერი გერმანული სიტყვა და თარგმანში ნიშნავს სასხლეთს, ანუ როგორც იარაღის სასხლეთს, როდესაც გამოუკრავთ მიზანი არის შორს. აქედან გამომდინარე მაი ინგრიკით აღნიშნულია ეს ტრიგერული წერტილები, მაგრამ ტკივილი ყოველთვის გადასცემს არა მარტო იმ უბანში, არამედ ქვედა ნაწილში, მაგალითად გვერდზე, თეთოს არეში, ბარძაყის ძვალთან, ასევე ხშირად ჩადის ხოლმე კანჭის კუნთთან, ტერფის არეში და ამ დროს მიზეზი არის წელი. რა შეიძლება გაკეთდეს, როდესაც ხო როგორ წარმოიქმნება ყველაზე მთავარი ეს ტკივილი? ხშირად არის ხოლმე, რომ ან დიდხანს ვიმუშავეთ მოხრილი, ან კოცრად ავწიეთ და უცოდ დაიჭირა წელმა. ძირითადი დამახასიათებელი რაც არის ამ კვადრატული კუნთისთვის, როდესაც აი კოთრი მოძრაობა გავაკეთეთ, არა რამე მძიმე ავწიეთ და უცოდ დაგვიჭირა. და ამ დროს რა ხდება? იმისთვის რომ იძულებით პაციენტი გვერდზე იხრება, რომ დაცვითი მექანიზმი ერთვება, რომ დაამაკროს ეს კუნთი და გრძნობს, რომ შედარებით მოეხსნა, როდესაც გვერდზე იხრება. როგორ აღმოუჩინოთ პირადი დახმარება ჩვენ თავს ამ დროს? დავწვეთ ტახტზე ჯობია, ან თუნდაც ლოგინზე. ამოვიდოთ ლეხქვეში, ბალიში და ხშირად ამ პოზიციაში უკვე ტკივილი იხსნება ხოლმე. ხშირად ტკივილი იმდენად ძლიერია, რომ პაციენტს უძგინჭის გადაადგილება და დამხმარე ჭირდება, რომ დააძვიოს. ასევე რაც დამახასიათებელია, როდესაც მახვილებთან დავაცემინებ, ძლიერი ტკივილია ხოლმე. ამ პოზიციაში ეს ტკივილი იხსნება. შემდეგ ვაკეთებთ რას? ვიღებ ტყინულს და ტყინულით ვიზელავთ, ან ცივიტიკოთ მთლიანად იმ უბანს, სადაც ტკივილი გადასცემს მთლიანად. ძალიან არ გადავყინოთ ორგანიზმი, როდესაც შედარებით ვიგრძნობთ გაცივდა, ვაკეთებთ შემდეგ ვარჯის. წევთ ხეს ნელა ზევით და ვაკეთებ ღრმა ჩასულფა მუსიკას. ჩაუსუფქვე, ორი წამი გავრჩერდი. ამოსუნთქე, ჩავსუნთქე. ხელი მიდის ქვევით. ამ დროს რა ხდება? როდესაც ტკივილია, ტკივილის დროს არის ეს კვადრატული კუნთი დამოკრებული. და ხელის ასეთი მოძრაობით ეს კუნთი იწელება, სისხლის მიმოქცევა აღდგება, ყინულების გამოყენებით ხდება ლიმფური დრენაჟი, ლიმფოციტების ძლიერი მიდინება და თვით აღდგენა, თვით განკურნება, თუ არ შეიძლება იყოს. ხშირად ესეთი ცივის და ამ გაწრითი ვარჩების შენაცვლებით ხშირად მასში იხსნება ხოლმე ტკივილი და განკურნება ხდება. თუ საკმაოდ წვავე პროცესია, ზოგადად უკურნალებთ ესე, გარკვეულ შეღავათს მისცემთ, მაგრამ შემდეგ უკვე მკურნალობა საჭირო, უფრო რეაბილიტოლოგია საჭირო, რომელიც ღრმად შევა ამ კუნთში და მოხსნის იმ ტრიგერულ წერტილებს. ხო, მეორე დღეს უკვე ხო შეგვიძლია უკვე ცხელი კომპრესებზე გადახვიდეთ, დაიდეთ ცხელი კომპრესები და ხშირად ესეც მოხსნის ხოლმე ტკივილებს. სულ ეს იყო რაც მინდოდა რჩევისთვის მეთქვა. თუ რამე დაგაინტერესა, დამეკავშირეთ ტელეფონის ნომერზე 557 58 88 89 ან მომწერეთ Facebook-ზე მასაჟი ტირი მანუალური თერაპია. მადლობა ყურადღებით.